ბან ცეთი კონსტრუქციულიდან ნაყოფიერი მივიწოდი შედეგი შეხვდა იმით რომ ყველა დავეთანხმა რომ ბაგრატის ტაძარს კლავდაკლავ ჭირდება შეფასება ჭირდება მის რეაბილიტაციის სტრატეგიას თვითონ მონუმენტის ღირებულებიდან გამომდინარე ქვეყნები მზად არიან რომ ჩვენთან ერთად იმუშაონ იმაზე რომ ამ დააკმაყოფილოს ყველა კარგი კრიტერიუმი ყველაფერს თავის სახელი გაერქვას და აღარ იყოს გაურკვევლობა რომელიც არის ხოლმე პერიოდულად როდის ველოდებით საერთაშორისო ექსპერტებს საქართველოში აი ბაგრატის საკითხთან დაკავშირებით სექტემბერშია დაგეგმილი უკვე დაგეგმილი სექტემბერში მაგრამ ჩვენ შევეცდებით რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს გერმანიის მხარემ წარმოადგინა ხო ეს საქართველოს ბაგრატის საკითხი კი გერმანიის მხარემ აიღო თავის თავზე ფაქტურად შეჯერებული ვარიანტის გახმაურება და მას დაეთანხმნენ სხვა ქვეყნები რომლებიც არ გამოვიდნენ ისინიც იმიტომ რომ და ლაბორატორიული ესე თქვა მუშაობაც მიდის გარდა იმისა რაც ხდება ღია ეთერში ასე რომ შეჯერებულია პოზიცია და ყველა თანახმაა რომ კარგად დაიწონო სამომავლო სტრატეგია ძალიან დიდი შეცდომები იყო დაშვებულიო აი ესეთ გერმანიის მხარედან იყო ნათქვამი აი ამ რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით და მოხდება იმ სწორედ აქ არის ასთა სხვადასხვაობა სხვა შორის თვითონ საერთაშორისო ექსპერტებში აქ არის რაღაც სხვა კრიტერიუმების შეფასების რაღაც ამოქმედება ინსტრუმენტების შეფასებით ინსტრუმენტების ამოქმედების აუცილებლობა ნახოთ ამიტომ დღეს ყველა შევთანხმდით იმაზე რომ არც უნდა გავასწროთ მოვლენებს ეს უნდა იყოს ისეთ კარგი კონცეფციული შვიდი მსჯელობის საგანი აი ასეთი სტრატეგიით გავაგზავნოთ მშობლებს